გაზაფხულის პირველი თვეც მიილია, თუმცა სვანეთი უთავლობას არ უჩივის. ტურისტებისთვის ერთ-ერთმა მიმზიდველმა ლოკაციამ ამჯერად მედია სივრცის წარმომადგენლებს უმასპინძლა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის კამპანია გაიცანი საქართველოს ფარგლებში პირველი მედია ტურნირი ჩატარდა. სპორტულ შეჯიბრში ქართული მედია საშუალების 30-ზე მეტი წარმომადგენელი მონაწილეობდა. ჟურნალისტები, ოპერატორები, ბლოგერები და ფოტოგრაფები ერთმანეთს ჰაწვალის სათხილამურო ტრასაზე შეეჯიბრნენ. ღონისძიება კი მთის კურორტების განვითარების კომპანიის მხარდაჭერით მოეწყო. გავჩი შეჯიბრების ორგანიზება ძირითადად ხდება სამთო კურორტების პოპულარიზაციის და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის მიზნით. ტურნირი ორგანიზებულია ჩვენი და საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის ორგანიზებით. მიზნად ისახავს სვანეთის და ზოგადად საქართველოს სათხილამურო კურორტების პოპულარიზაციას, ვინაიდან ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ჩვენ კურორტებს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით დღეს მესტიაში ჰაწვალის ტრასაზე ჩატარდა მედია ტურნირი „გაიცანი საქართველო“, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს ქართული მედიის წარმომადგენლებმა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სპონსორებს, რომ ესეთი სახალისო და მიზიდველი გახადეს ჩვენ ტურნირში მონაწილეობა. სპორტულ შეჯიბრში გამარჯვებულები გოგონებსა და ვაჟებში გამოვლინდნენ. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას და ტელეკომპანია მიუზიკ ბოქსის ჟურნალისტმა ნინუცა როსტიაშვილმა კი პირველობა არავის დაუთმო და ჩემპიონის თასიც მოიპოვა. ვაჟებში კი გამარჯვებული ტელეკომპანია იმედის წარმომადგენელი მამუკა გოგლიძე გახდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კამპანია „გაიცანი საქართველოს“ მიერ ორგანიზებული პირველი მედია ტურნირის გამარჯვებული ქალი ვარ მე და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ სწორედ პირველი ადგილით მივდივარ ჩემს უსაყვარლეს ტელეკომპანია Music Box-ში და რასაკურველია, აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მთის კურორტების განვითარების კომპანიას იმისათვის, რომ გვაძლევს მედია სივრცის წარმომადგენლებს იმის საშუალებას, რომ ესეთი საინტერესო და სახალისო ვიკენდები გავატაროთ ხოლმე. ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა ყველა ვიცით, ყველა ჟურნალისტმა, ყველა მედიის წარმომადგენელმა, რომ ჩვენ ერთმანეთთან მეგობრობთ და გვაქვს ერთმანეთთან ურთიერთობა, თუმცა ესეთ თბილისიდან გასულის დღეები, მითუმეტეს ესეთ შესანიშნავ ადგილზე საკმაოდ მაგარია, ძალიან კარგი არის. ყველა ტურისტს ურჩევ, რომ აუცილებლად ჩამოვიდეს სვანეთში და ყველა ქართველს განსაკუთრებით, მე მეექვსე ვარ და ყოველ ჩამოსვლაზე უფრო და უფრო მეტ სიამოვნებას ვიღებ. შეგიძლიათ ისრიალოთ ჰაწვალზე, სადაც აი ამჟამად ვიმყოფებით და შეგიძლიათ ისრიალოთ თეთნულზე ორივე სათხილამურო ტრასისგან ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებთ. საქართველოს ყველაზე მაღალმთიანი ისტორიულ-გეოგრაფიული მხარე სვანეთი ტურისტებს გარდა შესანიშნავი პანორამული ხედებისა, უმაღლესი სტანდარტების მქონე სათხილამურო ტრასებზე სრიალის შესაძლებლობას აძლევს. უშბის ფონზე ჰაწვალისა და თეთნულდის დასაპყრობად აქ ყოველწლიურად უამრავი ტურისტი ჩამოდის. სრიალის შემდეგ კი სვანეთის სავიზიტო ბარათის 20-25 მეტრის 200-მდე კოშკის დათვალიერების საშუალებაც არის. ასე რომ გაიცანით, ეს საქართველოა. We'll be right back.